ეკოსაგანმანათლებლო პროექტის ფარგლებში კოლხეთის ეროვნულ პარკს იმერეთის რეგიონის სკოლის მოსწავლეები ეწვივნენ. ბავშვობა პალიასტომის ტბაზე კატარღებით გაისეირნეს და აქ გავრცელებულ ბიომრავალფეროვნებას გაეცნენ. დაცული ტერიტორიების სააგენტო პერმანენტულად აწყობს ეკოსაგანმანათლებლო ტურებს დაცულ ტერიტორიებზე. ეს ღონისძიებები მიმდინარეობს ეკოსაგანმანათლებლო პროექტის ფარგლებში. დღეს ეკოტური მოეწყო იმერეთის რეგიონის სკოლის მოსწავლეებისათვის. ბავშვები ეწვივნენ კოლხეთის ეროვნულ პარკს. მიიღეს ზოგადი ინფორმაცია კოლხეთის ეროვნული პარკის მნიშვნელობის შესახებ, აქ გავრცელებული ბიომრავალფეროვნების შესახებ. შემდგომ კი თავიანთი თვალით დაათვალიერეს აქ გავრცელებული ბიომრავალფეროვნება პალიასტომის ტბაზე. ეკოსაგანმანათლებლო საქმიანობის ფარგლებში მსგავსი აქტივობები ხელს უწყობს მოსწავლე ახალგაზრდებში იმ უნარჩვევების გამომუშავებას, რომელიც დაეხმარება მათ მომავალში ბუნებასთან ჰარმონიულ თანაცხოვრებაში და რაც შეიძლება ნაკლები უარყოფითი ზემოქმედება მომახდინონ გარემოზე. დღეს საჩხერის მუნიციპალიტეტის სოფელ სარიკის საჯარო სკოლის ეკოკლუბი მიმყოფებით სტუმრად კოლხეთის ეროვნულ პარკში. დღევანდელი შეხვედრა მოხდა დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით. დღევანდელ დღეს შევხვდით დაცული ტერიტორიების სააგენტოს წარმომადგენლებს და კოლხეთის ეროვნული პარკის ადმინისტრაციას. პირველ ჯერზე დავათვალიერეთ ვიზიტორთა ცენტრი, სადაც ნახეთ ძალიან საინტერესო გამოფენა. წარმოდგენილი იყო როგორც იქთიოფაუნის, ასევე ორნითოფაუნის, ასევე რეპტილიები, სხვადასხვა ძუძუმწოვრები და ამფიბიები, რამაც ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩვენზე. შემდეგ უკვე გადავედით საკონფერენციო დარბაზში, სადაც მოვისმინეთ ძალიან საინტერესო ლექცია თვითონ კოლხეთის ეროვნული პარკის შესახებ, რამაც დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ჩვენზე. ამის შემდეგ წავედით პალიასტომის ტბაზე, ტურით პალიასტომი ფიჩორი, სადაც გავისეირნეთ ანტონით, დავათვალიერეთ როგორც ადგილობრივი, ასევე გადამფრენი ფრინველები. ნახეთ კოლხური რელიქტური ტყე და ძალიან ასიამოვნები დავრჩით. საბოლოო ჯამში დღევანდელმა დღემ ძალიან საინტერესო და შემეცნებითაც ჩაიარა. ეკოსაგანმანათლებლო ტური დაცული ტერიტორიების სააგენტოს ორგანიზებით გაიმართა.